Ertii ce mi colega David Nicura de mi este ba, să am ușit o bisă dat ho. Mă jumă. Sunt Romana Cila, ușor că de cămășii. Am de nimic o ci ce aftat. Tamar nu tu bize sat Bruxelles dan. Mă mi da ce între sui sau brot. Rugoria da să vleți să reacția da. Nu știu ce întâi am știut că și mi da visa obro pro șerte buștă. Te vede tânțe nobile rom. Să am tipam divani Blinken iram de nimic să aici cu ceva Israel și Rugoria da să vleți poziția reacția. Ahal umtan mi marte bășe mi tor regiun și a câtar să buse. Ruse Ucraina îi spartă maștabie ni umi. Mim din arăs teli cura dreba iqo miprobeli stored Ucraina Rusetis ken da uceb chteba akhali kera ase vtkvat. Rogoria dasavletis da Amerikis pozitsia. Dia Amerikis sakhmtsipom divani gaemgzavra Israelshi is ramdenime saatshi chaprindeba rogorc uke agnishnet. Chven saertot davakurdit rom qovltvis rodesats akhlo agmosavletshi situatsia mtsavdeboda Amerikis administratsiis maghalchinosnebi chadiodnen. Ase moxta 2012 tselsats rodesats Israelma daiqo partomashtabiani operatsia tavdatsvis sveti. Mașin de lisa ahemți pe mdivani Hillary Clinton, Gaxot Chavida, Ahlu Agmosavleci, Radkund America Ariho, Hamas Tan Momla Parakebeli, Momla Parakebeli, Egipte, Tumce Chung Gaxot, Hillary Clinton, Sist Nobili Press Conferenția, Rodesat Kamovida, Egipte, Sagaro Sakuta, Minister Taner Tatat, Kuarom, Sherta Blistat, Ebi Mie Salmeba, Ahlu Agmosavleci, Cec Hlișet, Cotas. Mediator Israel Sasru, Lebs Erd Guarad, Sheileba, Itkas, Sherta Blistat, Hamas Verbit, Sherta Blistat, Ebi Momla Parakeba, Sarat, Armoeb, Hamas Tan. Hamas i-a reabilitat și Ertabul Statebs, როგორც teroristului organizației de teroriste, este listit Iteli Hazim, Kapio Iteli Hazirom, teroriste, Mola Parakebebi, Arhteba, Tumca, America, Smokau și Rebi, Macioris, Egipte, da, am și Mtho și Egipte, Iho Mola Parakebeli, de Hillary Clinton, Mie Salmam, Armatebul Mola Parakebeli. Da, la ce hebă Blinkens, Rashei Zileba, Gak Etos Dres, Ertabul Statebs, de Gheosa, a fost un vizit mai Israel și Sheileba, Dresarismus. Dresarism, nici nu l-a luat gans hoibului situația, mezoga dat, verți armomit genia. Americii romeli mocașire unde dacțe smolă parake bazet greș Hamastan am teroristului tăudas cum e bicișem de căsarele subralu gamțo aveba situației Palestina sta Israel soris rasta ce da cam de ucurebit xulmezi cu clasicuri gagebit teroristului actebi cargat da gemili romosat salbat tăvesi damgemavi tăvebit scăuda dampina sablebi da vinici sicne instructore bici șerțebul ștate bici administrația amțo ci chadis Israel ci sulșua misiit am tăvari misiari sum da ucirun Israel smxari gaigun tura dachmare bacirdeba am Tepși Israel, sta zogodat gama uchadun solidaroba. Israel, când așa guzle, în ahot, americii sahmți pe departamentul scans, ca da bai gzusta taxnes, turatom Chadi Antony Blinken Israel. Zamiri ekneba, ratkma unda mas surs moisminos pirdapir Israelis liderebisgan, vitarebis shesakheb, tu ras sjirdebat da rogor unda davekhmarot. Shemdegi gadastes gzamnili Israelis mtavrobas da khalks rom, chven mkhars ujert mat sastiki teroristuli tavdasmobis tsinaagzeg bzolashi da gavesaubrot kidev ra damatebiti dakhmarebis gatseva shegvizlia. Sakhmtsipo mdivani Gazashi dakavbuli qvela mdzevlis gatavisuflebazea fokusirebuli. Artseboben rigi khveqnebi romlebsat sheudzliat Hamas miatsodon გზავნილი და ჩვენ ამ ქვეყნებს აუხსენით რომ დაჟინებით უნდა მოუწოდონ ჰამას ყველა მძევალი დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს ამ საკითხს განსაკუთრებით სერიოზულად ვუდგებით. Sărto, ertăbule ștatebi aris, martla unaklo momlaparakebeli, tumsa iset vitarebashi, sadats aris garkvoli samartlebrevi sapuzveli. Ker erti ro ertăbule ștatebi Hamas ar elaparakeba da meore is rom Hamasma tavad gamoutkhara dziri qvelanair samartlebrevi proces, rasats chven akhla uqurebt, es aris teroristuli aktebi. Akhsena Amerikis sakhmtsipo departamentis tsarmomadgelebma rom ertăbule ștatebi daintereseebulia mdzevlebis gatavisuflebit, rogorc isit. Tumsa Hamaze momlaparakebebshi ar shedis tavad Netanyahu. Tro premierms tkva rogorc ertăbule ștatebi ro are Nu mă pare că sunt zevle, biste maze arvați armoie, teroriste. Rugul ne mohte, mașina zevle, biste gatavi suplebi. Și ar trebui să aibă interes, ima inițaris, augustavis interes, zevle, biste gatavi suplebi, mogă să ne bat tot hmeti americeli, mogă da, Hamas este garda izola, Hamas este tauda, schmeti, biste mdeg da iuba, da, oții tuleba ugzoclo, ta cargulat. Și sa zlebelia, romeli mea, am oțidan, ihos, am tuci gaza și am zevle, șoris. Da, da, to, zalian mokled minda, ertichit, ha zdau, sa da meri, ceaf tot tamarit, sau Ce vreau să obrot Hamasist au dat smaze. Magram, nahet, gaacti urebuli Hezbollah, mă zgrie da ucirem hari. Hamas, ger, ca de sit, saumar, mă crede, mi-aș ar chartula, tu mțe, iho, Israel, știi, lui, în hrida, ne-ți rola, meream sub asuha Israel, mă sara, că tu da bombuit. Anu, ramdena de Didia Saptherom, ai am cu el la perși, chartus Hezbollah. Da, Iranis roli, tu cuatro gori, ne barom, el sunt slobili, eram tavari, asept cu at, dampina sebeli, da, saris Hezbollah. Mă uit, că de romesic ne bazali, în Didia Saptherom, regionist,
იმიტომ რომ ჰეზბოლას ჩართვა მნიშვნელოვნად გააუარესებს ვითარებას ახლო აღმოსავლეთში. ჰეზბოლარის გაცილებით ძლიერი ვიდრე ჰამასი, აქვს მეტი რაკეტა, ჰყავს 100,000-მდე მებრძოლი, ეს არის ერთ-ერთი დაუნდობელი და საკმაოდ ძლიერი დაჯგუფება. ვაშინგტონის ინფორმაციით ირანს აქვს ასობით მილიონი დოლარი ჩაწურული ჰეზბოლაში უკანასკნელი წლების განმავლობაში. თუმცა ჩვენ რასაც ვუყურებთ ახლა სიტუაციაში, რა თქმა უნდა, იყო იქ სარაკეტო სროლები, ისრაელის სპეცსამსახურებმა შეერაღებულმა ძალებმა მოკლეს რამდენიმე წარმომადგენელი ჰეზბოლასი, მაგრამ რეალურად ეს უფრო ფართომასშტაბიან ვითარებაში არ გადართულა, არ გადაზრდილა. ჩვენ ხედავთ თითქოს ორივე მხარე მაინც კონფრონტაციისგან იცილებს თავს, თუმცა არავინ იცის რა მოხდება, თუ კი ისრაელი დაიწყებს სახმელეთო ოპერაციას ღაზაში, ფართომასშტაბიან სახმელეთო ოპერაციას. კი, და მალე ელია უკვე ამ სახმელეთო ოპერაციის დაწყებას რეალურად. რაც შეეხება ირანს, შეერთებული შტატები კონკრეტულად ამ თავდასხმების უკან ირანის როლს ვერ ხედავს, თუმცა შეერთებულ შტატებში ამბობენ, რომ სავარაუდოდ ირანმა იცოდა ამ თავდასხმების შესახებ, მაგრამ ალბათ არ იცოდა მასშტაბი და არ იცოდა კონკრეტული დღე. ასევე შეერთებულ შტატებში კონკრეტულად ამბობენ, რომ ჯერ დასკვნების გაკეთება ძნელია, ისინი დაელოდებიან სპეცსამსახურების მონაცემებს და გაირკვევა რამდენიმე დღეში იყო თუ არა ირანის მთავრობაში ვინმე ისეთი, რომელმაც წვლილი შეიტანა ამ ტერორისტულ თავდასხმებში. მადლობა. მოდით ახლა ჩვენ გვაქვს საშუალება ჩავრთოთ თამარ ნოცუბიძე ბრიუსელიდან და გავიგოთ როგორია ევროპის რეაქციები. თამარ, რა განცხადებები კეთდება ბრიუსელში და თან იმ ფონზე და თოსთანაც ამაზე ვსაუბრობდით, რომ უკვე არსებობდა ერთი ძალიან ისეთი ცხელი კერა, უკრაინის ომს გულისხმობდა, გაჩნდა ახალი ომი კონტინენტზე. რას განცხადებები კეთდება ევროპის დედაქალაქში ამ თემაზე? პოზიცია როგორია? ზოგადად ევროკავშირი საკმაოდ სენსიტიურია ადამიანური, ესეთი ჰუმანური ტრაგედიების მიმართ და ჰამასის აი ამ ტერორისტულმა აქტმა ფაქტიურად შოკში ჩააგდო ევროკავშირის პოლიტიკური დედაქალაქი. მაგალითად, სულ ცოტა ხნის წინ ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტმა შარლს მიშელმა თავის ყველა სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა ფოტოები მძევლად აყვანილების ოჯახების წევრებთან ერთად და მას სწორედ აი ამ ადამიანებს თან ერთად უჭირავს ფოტოები მძევლად აყვანილების და პირადათაც ითხოვს, რომ რაც შეიძლება სწრაფად იყოს ყველა გათავისუფლებული. დღეს ასევე ძალიან სენსიტიური მგრძნობიარე სცენა ნახა ყველამ ევროპარლამენტის წინ, სადაც შეიკრიბა როგორც შარლს მიშელი, ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი, ასევე ევროპარლამენტის პრეზიდენტი და ევროკომისიის პრეზიდენტი. აქ იყვნენ ყველა პოლიტიკური ჯგუფის ხელმძღვანელი და უბრალოდ ევროპელები, ბელგიელები, სადაც წუთიერი დუმილით მიაგეს პატივი აი ამ ტერაქტში დაღუპულებს და კიდევ ერთხელ ისრაელის ელჩთან ერთად ევროკავშირმა დააფიქსირა პოზიცია, რომ ევროკავშირი არის ისრაელის გვერდზე და სიტყვით აქ გამოვიდა ევროპარლამენტის პრეზიდენტი რობერტა მეცოლა. Outside the European Parliament. ჩვენი შეკრება სიმბოლურია, ჩვენი ხმა და ერთობა მნიშვნელოვანია, ჩვენი მტკიცე პოზიცია ტერორიზმის წინააღმდეგ გადამწყვეტია. 7 ოქტომბერი არის დღე, რომელიც გლობალური სირცხულია. აქ ვართ, რათა გამოვხატოთ სოლიდარობა ისრაელში ხალხის მიმართ. ვგმობთ ტერორისა და მკვლელობის შემზარავ აქტებს და ვითხოვთ მძევლების დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. ჰამასი არის ტერორისტული ორგანიზაცია. ისინი არ წარმოადგენენ პალესტინელი ხალხის ლეგიტიმურ მისწრაფებებს. ისინი არ გვთავაზობენ რაიმე სახის გადაწყვეტ ლების მიღებას. მათ სურთ სისხლის ყრა. ჰამასმა მოკლა 1000-ზე მეტი უდანაშაულო ადამიანი, ჩვილი, ბავშვი, ქალი, მამაკაცი და კიდევ 100-ზე მეტი აყვანილი მძევალი. მათ მუსიკალურ ფესტივალზე მყოფ ახალგაზრდებს ცეცხლი გაუხსნეს და განურჩევლად მოკლეს, მათ შორის ევროკავშირის მოქალაქეებიც. ეს არის ტერორი. ეს არის ჩემი ბოლო ეთერი აქ. თამარ, ჯერ ლაპარაკობ თუ კი? თამარა, მე მინდა კითხო, თუ ქონდა საშუალება გასაუბრებოდი ევროპელ პოლიტიკოსებს, როგორია მათი დამოკიდებულება უკრაინასთან დაკავშირებით? რამდენად შეიძლება შეიცვალოს ვითარება, თუ გავითვალისწინებთ იმ მოვლენებზე, რაც ახლა უკრაინაში ხდება ახლო აღმოსავლეთში? კი, ეს საკითხი იყო საკმაოდ აქტუალური. გუშინ მაგალითად საგარეო კომიტეტის დახურული სხდომა იყო ევროპარლამენტში და ამ სხდომიდან გამოსული დეპუტატები ჟურნალისტებთან საუბარში ბევრი საუბრობდა, რომ აი ამ ვითარებით ყველაზე მეტად შეუძლია ისარგებლოს რუსეთმა, რადგანაც კრემლს ალბათ მიაჩნია, რომ ახლა ყურადღება, ეს კონცენტრაცია ნაწილობრივ უკრაინისგან გადაინაცვლებს სწორედ ახალ აი ამ ცხელ წერტილზე,
ახლო აღმოსავლეთში, ამიტომაც ახლა ყველა სურს რომ დარწმუნდეს რომ უკრაინის მიმართ დახმარება იქნება ზუსტად იგივე და პირიქით, რასაც ხას უსვამენ ევროკავშირის პოლიტიკურ დედაქალაქში არის ის რომ სახეზე არის აი ეს რაღაც ტერორისტული სახელმწიფოების ქმედება დემოკრატიის წინააღმდეგ და სწორედ ახლა არის დრო როდესაც ცივილური სამყარო უნდა გაერთიანდეს ამ ყველაფრის წინააღმდეგ და ერთიანად იბრძოლონ და ახლა არ არის იმის დრო რომ თქვათ ნაწილი ყურადღების იყოს ერთ კონფლიქტზე მეორე დანარჩენი კონცენტრაცია სხვა კონფლიქტზე პირიქით საჭირო არის მაქსიმალურად ერთიანობა და დღესაც ნატოს მინისტერიალი ტარდება თავდაცვის და სხვათა შორის აქაც ამაზე იყო საუბარი მოულოდნელი ვიზიტი იყო უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმერ ზელენსკის რომელმაც ასევე ისაუბრა სწორედ ამ კონფლიქტზე და თქვა რომ მას ყველაზე კარგად ესმის რა ვითარება ახლა ისრაელში რას განიცდის ებრაელი ხალხი და მას ერთგვარი რეკომენდაციაც ჰქონდა მსოფლიო ლიდერების მიმართ რომ ჩავიდნენ ისრაელში ადგილზე სადაც პირდაპირ მხარს დაუჭერენ ადამიანებს მოსახლეობას რადგან ყველაზე მეტად ახლა მათ ეს მხარდაჭერა ჭირდებათ დიდი მადლობა თამარ. მადლობა თამარ ნუცუბიძე გვერთვებოდა ბრიუსელიდან ჩემს თანაწამყვანთან გავაგრძელებ საუბარს. დათო მადლობა რომ ამდენ ტექნიკური ხარვეზი ჰქონდა და დათო დამეხმარე რომ თამართან საუბარი არ გაწყვეტილიყო და მადლობა ამისთვის და ბოლო კითხვა და მე გვინდა კიდე ერთი პირდაპირი ჩართვა გქონდეს რომ ბოლო ამბები გავიგოთ ისრაელიდან და დავასრულებთ ახსენეთ უკრაინის ომი ვახსენეთ ბევრჯერ და გამოითქვა ვარაუდები ვინ შეიძლება იდგეს ამ ყველაფრის უკან დღეს ახლა ტერორისტების უკან. შესაძლოა თუ არა პირდაპირ ვიკითხავ რომ ეს იყოს რუსეთი. აი რას ზე საუბრობენ ექსპერტები, იმიტომ რომ ბევრჯერი თქვა ის და რატომ ახლა და რაში შეიძლება და აწყობდეს ეს ყველაფერი რუსეთს. არის რამდენიმე ფაქტორი ჰამასის თავდასხმების უკან იკვეთება ძალიან ბევრი ინტერესი და ბუნებრივია რომ არ უნდა გამოირიცხოს რუსეთის დაინტერესებაც. ძალიან საინტერესო თვითარდებოდა მოვლენები ვლადიმერ პუტინის საერთოდ არ გამოხმაურებია ამ ამბავს პირველი დღეების განმავლობაში. დღეს კი თქვა რომ რაც ხდება ეს არის შეერთებული შტატების პოლიტიკის კრახი ახლო აღმოსავლეთში. იმის ნაცვლად რომ დაეგმო ჰამასის ტერორისტული თავდასხმები მან დაგმო შეერთებული შტატების პოლიტიკა. გარდა ამისა ჩვენ ვნახეთ რომ იყო სრული ისტერია რუსეთის პროპაგანდისტულ ტელევიზიებში ისინი პირდაპირ ლანძღავდნენ ისრაელის და შეერთებული შტატების სპეცსამსახურებს და ამბობდნენ რომ გამოეპარათ ესეთი მნიშვნელოვანი მოვლენა ამერიკის და ისრაელის სპეცსამსახურებს და გარდა ამის არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი ეს არის რუსეთის და ირანის ურთიერთობები საერთოდ რუსეთს და ისრაელს ცუდი ურთიერთობა არ ქონიათ მაგრამ ეს გრძელდებოდა უკრაინაში ომის დაწყებამდე როდესაც დაიწყო რუსეთმა უკრაინაში ომი ჩვენ ნახეთ რომ ძალიან დიდი მოკავშირე ვლადიმირ პუტინის გახდა სწორედ ირანის რეჟიმი და ჩვენ ვიცით თუ როგორ ეხმარება თეირანი დღეს მოსკოვს, მათ შორის იმ დრონებით, რომელთა აფეთქებებსაც ჩვენ ახლა უკრაინაში ვხედავთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა დათო, რომ შემომიერთდი გადაცემაში. დათო ნიკურაძე, დავით ნიკურაძე იყო ჩემთან სტუდიაში.